Batumshi Ilya Chavchavadzis ძეგლი დღეს გვირგვინით და ყვავილებით შეამკეს. Ქართველი საზოგადო მოღვაწის ძეგლთან კერძო და საჯარო სკოლების მოსწავლეები აჭარის განათლების სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად შეიკრიბნენ. Მათ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს შეუერთდნენ. Შეკრებილებმა ქართული ენის დღე აღნიშნეს. Იგი 1978 წლიდან, ანუ მას შემდეგ აღინიშნება, როცა საბჭოთა რეჟიმმა სახელმწიფო ენად რუსულის გამოცხადებას სცადა. Მას ქართველი სტუდენტებისა და საზოგადოების სხვადასხვა ფენის პროტესტი მოჰყვა, რის საფუძველზე საქართველოში ქართული სახელმწიფო ენად დარჩა. 14 აპრილი არის დედაენის დღე, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სულ მთელ საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე. ზუსტად 1978 წელს ქართველმა ხალხმა უარი უთხრა საბჭოთა ხელისუფლებას დედაენისთვის სახელმწიფო სტატუსის ჩამორთმევაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ჩვენი ქვეყნის სიძლიერე, ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავალი და ზუსტად დღეს შევიკრიფეთ, რომ აღვნიშნოთ ეს ჩვენი დღესასწაული, ჩვენი ეროვნული დღესასწაული. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ სულ ყველას მიულოცოთ დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს ყველა მოქალაქე მიცის, მას გამთხილება უნდა და შემდგომი განვითარება. ყოველწლიურად ამ დღის აღსანიშნავად სკოლებში სისტემატურად ტარდება დღესასწაულები. დღეს იყო ერთ-ერთი სკოლის გასვლითი ღონისძიება ჭავჭავაძის ძეგლთან, რომელსაც ჩვენ შეუერთდით. ულოცავთ ყველა მოქალაქეს დღევანდელ დღეს და ყველაფერი გავაკეთოთ მისთვის, რომ შევინაჩიოთ მისი სიწმინდე. ბარბარიზმები არის უცხოენიდან შემოსული და დაკვირდებული სიტყვები. ქართულში გვაქვს ესეთი სიტყვები, რომელიც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ და არა უცხოეთიდან შემოსული სიტყვები. იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა ჩვენთვის ბევრი წიმწვალეს, რომ აქ ჩვენ აქამდე მოსულიყავით და ეს ენა აქამდე მოსულიყავით.